ყველა დღეს მე წარმოგიდგენ Fortnite ჩემს ერთად და მოკლედ დღეს ვაპირებთ რომ ვითამაშოთ no scope-ები, რა თქმა უნდა playground-ში. რა დაგემართა ე? კაი, მიდი მიესალმე ხალხს. კაი, აბა წავიდა. აი, რიგრიგობით ვაკეთებთ, მიდი დადექი. რა გითხრა? რა? არ მინდა, კაი, მე რა მითხარი, დაიცვა. მიდი, დადე. მეგობრებო, ჩემი ძმა ლაპარაკობს, ჩემი ძველი მიკროფონით, ასე რომ ცოტა ცუდად ისმის რა. ხმა. რატო, რატო, რა, რა ვერ გაგარტყი? ლოლ. ნაის დიდი. იდი ერთი. ლოლ. კაი, ავალე ხანე. ნუ ეხლა შე რა თქმა უნდა თამაშობ მაგ ჰევი სნაიპერით, მაგრამ მე ამით თამაშობ. ი ამით თამაშობ, რა ქვია, ჰანტინგ რაიფლით, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ამით რა ჩემთვის, იმიტომ რომ ეხა დავიწყე ამ თამაშში. მიდი, ჰა. ჰანდადი ხო. მე ავირე. What the fuck moment. ლოლ. ლოლ. კაი, 1-0-ია ჯერჯერობით წეგან ხომ მოკალ. არა. კი, წეგან მოკალ. არა. აა, უი, დაგაკელი. ხო, მიდი დადექი. ხო, ძა, ნო, ეს რა რო, თუნდაც. ჰანტინგ რაიფლი ვერ მისალ პოი მაშება და. მე ხო, ცოტა ხარ. ხო, ხო. კაი, რა ვიცი. ჩე წარაა, ნო. აუ, დიდი დიდი ვერ პლა. აუე, მე 88 HP ვარ, მაგრამ არ აუშავს. ეე, 1-0 ვიცეკოთ, დაიცა. ლამაბელი. აუ, მაგარი ისაა. ჩვენ მეგონი მოგვიწევს იმის ყונה. ლამის თორე 4 ეს არ მოგიწევს. 4 წუთში ვერ დავამთავრებთ. მაგრამ ჰა, მიდი, რა თქარ? მიდი, ხომ მოყარ. ხო. კაი, მიდი, ადი. თავიდან, თავიდან, კაი. მიდი. ლოლ. აშენჯერი. აუი ხო, რა გაგარტყი მაგითო. აი, კაი, წამოერთ აბა თავიდან რა. მიდი. მიდი, შენ დადექი ხო. აუ, აქ შად მილა. ეს რა? მეტრიში ტიქი. აუ. მიდი თავიდან ხენ. და წავიდე ფოტო. ეს შეიძლება მოვა. ანატოლი. აუ, შეფოთაი. ხარ შუაში, ხო? ხო, ხო. აჰა, მეხი, მიდი. 2-0. კაი, აუ, ბიჭო, დაჭერე. აი, ეხლა იცრავს, ვიზაო. ეხლა ეხლა გადავალ ჰევი სნაიპერებზე, მოდი. ჰევი სნაიპერები? რატომ? იმიტომ რომ ისა იმით მარტივია რომ მოკლა და შენ. აუ, კაი, იმიტომ რომ მე მოგ 14. მოდი, მიდი, რა და. ხო, კაი, ჩუმა. მეგობრებო, გიბრუნდებით. დაბაწავით. იე, გაგარტყე. მიდი, ადი რა. ახლა შევიდე. ბიჭო, 100 HP ვარე. აა, უი, ჰევი სნაიპერი უნდა გამოვიყენოს. უნდა მოიწევო დიში. და გადამოვიწყო. აბა, ნუ, ახლა დაიწყე. ბიჭო, ნახე, კუბი სად არის?
O magari su una grama interesse scubira si. Però allora sad mi dice la tu pirdapir ai kmi. Ma la presa cosa? Tleishin jan magari kmi. Vedi ro mi fotem nuve che no da cu. Da in prova e che non posso fare. A me armo se mi corsa anche. Dai, dai, ciao, ho. Lol. Ai, midi, midi, midi. Le cose sono tutte. Le Ah, rogo un agumo guard, hai una sa interessante. Ah, mi dico, scordi, mi guardate, scordi. Mi dica che ho trovato. Lui, rato! Guardi, scordi. Dai. Dice, cai, micro, ima, share, chartul, da, acma, isu. Ca modisti sa stormi. Ma ora ho scadato c'è vit. Mi dia di maglashen. Ah, ne. Ho mi di ut fat bare. Ui, ja tra non so. Che ani. Del pirato locale. Ci ritrovo. Moim zade. Ah, da damtavrda. Vedi, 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 vedi. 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 Amara gak, kay mashin mi yavol sam jerda. Sama samoti. Sama samoti. So, dam tavda pikexi mau. Pikexi mau di itseba. Akhla ginda utsva tavi moikla. Midi. Senti? Ori? Sami. Kai moi tara pikex maudi gaakete ra chori. Kai ro. Moi ge. Mokali. Ara. Mokali do me chavadi. Ah, kai es mo davamshidobot modi barem da. Kai akhlo. Daitse, daitse chamovide. Sada khar. Ara moi chamovide. Ha? Ma c'è un po' di corpo. Ah, ui, come un po' di. Ma andiamo a dire. Beh, c'è quattro sole. Sono molto bravo. Oh, ora usciamo, usciamo. E sei in mezzo. Tre sette sulle sì. Oh, in mezzo. Da tu magari da like e tasse vi gambo i tere tarfi c'è mi archi da c'è mi giù tarfi c'è mi giù tarfi che ne va video sa tere
אבא קרגע תירום. תודה רבה. צאו צאו.